Policialis Mosquidua, Shibral de Bulzaz, Chelizes, or to an inestari patimruba. She partition of the Sarkmeta summits to informatit, Mokalatezaz, Chelizem, and Policial Lasher Kurtanitz and Moiskida, Policial Bis Dance Obebista, Shahodra Bisparu, Rada, Bamostrova, summits to Snobit, Chanat, Erisanas, Chelizem Kurtanitz, Iretli Sessia, Shulistan. Მიღებული კონვერტი გადასცა, რომელშიც 3000 დოლარი იყო. ჩვენებაში ჭელიძე ყვება, რომ კურტანიძის მიერ გადაღებული ჩანაწერი სესიაშულს გადასცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით. კურტანიძე აღიარებითი ჩვენების მიცემის შემდეგ მიიმალა და ახლა მასზე ძებნაა გამოცხადებული ირეკლი სესიაშულის თქმით, ზაზა ჭელიძე პროვოკაციის მსხვერპლია, რომელიც მის წინააღმდეგ გამოიყენეს.